კაი, იმის და მიუხედავად, რომ ამ დანის აღწერა ცალკე ვიდეოდ მიდევს, რამდენიმე თვის წინაა გადაღებული, მაინც ახლა კარგად მოგიყვები რა დანაა და რას წარმოადგენს. მოკლედ, აი ეს დანაა. რაც შეეხება თვითონ მოდელს, ამას ქვია CRKT Tasty. Blade HQ-დან გამოვიწერე. ფასდაკლებით ღირდა დაახლოებით $15, ისე 20 და რაღაცა დოლარი ღირს, ანუ ისეც არა აქვს გაფრენა ფასი და თუ ამ სტილის დანები მოწონს ვინმეს, საკმაოდ კაი ტიპია. ფოლადი არის კლასიკური ჩვეულებრივი 420. სრული სიგრძე არის 14.8 სანტიმეტრი, პირი აქედან არის 6 სანტიმეტრი და ტარიც ისეთია, რომ საშუალო ზომის ხელში ნორმალურად ჯდება. ნუ შეგიძლია აი აქ სპეციალური ადგილიც აქვს დამაგრძელებლის დასაყენებლად სიტყვაზე, რომ თოკით მოუქსოვო და უკეთესად ჩაჯდეს, მაგრამ ნუ არ ჭირდება ამ დანას, იმიტომ რომ ძალიან მარტივი საქმეებისთვის არის რეალურად შექმნილი რა. ეხა ამით ლუქს ვერ ახდი და ხეს ვერ მოჭრი რა. ეს არის კლასიკურად ქალაქის პირობებში შეფუთვის გახსნა, რამე თოკის გადაჭრა და ნუ საკვების მიღებისას დახმარება. ეგ არის და ეგ. მეტი არაფერი შეუძლია, მაგრამ თუ ამ სტილის დანები ვინმეს მოწონს, მე ვუწევ რეკომენდაციას. არაერთხელ გამოვიყენე ზუსტად ზემოთ აღნიშნული დავალებების შესასრულებლად და ნუ ნორმალურად ართმევს თავს. ეგ არის და ეგ. მადლობა.